სტუდენტთა დასაქმების პროგრამის საიტისა და ლოგოს პრეზენტაცია გაიმართა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში. პროგრამა საზაფხულო არდადეგების პერიოდში სტუდენტების დასაქმებას გულისხმობს. მსურველებს საშუალება ექნებათ 20 მარტიდან 20 აპრილამდე პროგრამის ვებგვერდზე დარეგისტრირდნენ. სულ პროგრამის მიხედვით 25000 სტუდენტი დასაქმდება და მათი ანაზღაურება 500 ლარი იქნება. სტუდენტთა დასაქმების პროგრამა საზაფხულო არდადეგებზე 20 ივლისს დაიწყება და 20 აგვისტომდე გასტანს. Мы შევქმნით ვებგვერდი, რომლის მეშვეობით შეძლებენ სტუდენტები დარეგისტრირებას, უბრალოდ ამიტომ პროცესი გავხადეთ გამჭირვალე იმისათვის, რომ არავის არანაირი ეჭვი არ ქონდეს თუ როგორ ხდება რეგისტრაცია და მხოლოდ და მხოლოდ სტუდენტის ნებაზე იყოს დამოკიდებული საათ ურჩევნია, რომ ზაფხულის პერიოდში ერთი თვის განმავლობაში იმუშაოს და იყოს სხვადასხვა კონდიციები, როგორც დასაქმების პროგრამა ხორციელდებოდა, მაგრამ წელს არის ეს მასშტაბური, თან არის განსხვავებული, იმიტომ რომ ამ პროგრამის მეშვეობით საშუალება ექნება მონაწილეებს არამარტო ვთქვათ დროებით დასაქმნენ, არამედ შეიძინონ შრომითი უნარჩვევები. ვიღებ გამოცდილებას, ათქვა ხალხთან ურთიერთობას, თუნდაც მაქნება უფრო მეტი ეს სტიმული, რადგან უფრო შემდეგ დავხვეწო ჩემი ეს სასაქმიანობა